მეორე ფანჯარიდან და გასწავლით ორ ფოკუსს. ესე იგი, პირველი ფოკუსი არის ესეთი. უნდა გადაარჩიოთ 21 კარტი, ოღონდ არ უნდა ჩააწყოთ და იმას რომ არ ეგონოს თქვენს მეგობარს რომ ჩააწყეთ, ანუ ვინმეს მამას, დედას, ვინც გნებავთ. აჩეხეთ, ან თვითონ აჩეხინეთ, რომ მიხვდნენ, რომ ჩაწყობილი არაფერი არ არის აქ. ესე იგი, უშლით კარტებს და უნდა უთხრა რომ დაიმახსოვრე თვალით და ხელში არ აიღო. მე დავიმახსოვრე მაგალითად დამაყვავს. დამაყვავი არის ჩემი კარტი. ეს უნდა დაარიგო, სანამ კარტები არ დამთავრდება. ჩემი კარტი არის აი აქ. დამაყვავი, აი აქ. ესე დამაყვავი. ეხა, სანამ შენი კარტი არ დევს, იქ უნდა იმის კარტი არ დევს, იმიდან სადაც იმის კარტი არ დევს, იმ ორიდან დარჩენილი ორიდან, აი ჩემი ამ ორიდან უნდა აირჩიო ერთ-ერთი. მაგალითად მე ავირჩევ ამას. ეს ყველა ვარე, სადაც ჩემი კარტი, ყველა ვარიანტი შუაში უნდა მოხვდეს. კიდე დაარიგებ, კიდე ორჯერ, სამჯერ უნდა დაარიგო სულ. უი, ბოდიში, იქ გამომრჩა, უნდა უთხრათ რომელ ცოდშია თქვენი კარტი. ხო გეტყვის ჩემი ხო აი იყო წინა დარიგებაზე აქ. და გეტყვის აქ არის და მერე გაგდებ. ეხლა კიდე ეუბნები, რომელ ცოდშია შენი კარტი. ჩემი კარტი არის აქ. აი. აუ, მოიცადეთ. აი, დამაყვავი. ეხლა ამ ორიდან უნდა გავაკეთო არჩევანი. მაგალითად, ამას ავიღებ. ის უნდა ჩადოთ შუაში. ის ქვევით უნდა ამოვხდოთ. ეხლა ყველა ვარიანტში მესამე დარიგებაზე ჩემი რომელიმეში მეოთხე იქნება ჩემი კარტი. ეს ერთი დარიგება. ეს ორი დარიგება. ეს სამი დარიგება. ეს ოთხი დარიგება. აი, ჩემი მეოთხე კარტიც. ეხლა კი უნდა გააგრძელოთ სანამ კარტები არ მთავრდება. კიდე არიგებთ, არიგებ, არიგებთ. ხო, და ეტყვი, რომელ ცოდშია შენი კარტი. გეტყვის ამაში, ხო? აიღებ ამას, ამ ორიმეს გადადებთ აქ. მაგის კარტი ხო მეოთხე იქნება. და ეხლა არიგებთ ეს. აქ ზევით ოთხ კარტს აიღებთ. ზევით ოთხ კარტს დადებთ. ეს დადებთ ოთხ კარტს. არ ჩანს ბოდიშით. ზევით ოთხ კარტს დადებთ. დადებთ. ბოდიშით რა არ ჩანს. მან მიხვდით რა. ქვევით სამ კარტს დადებთ. ქვევით სამ კარტს დადებთ. და ეუბნებით ეს ოთხი თუ ეს სამი. ამ ოთხში ხო დევს თქვენი კარტი, აი მაგის კარტი. ხო დევს ამ ოთხი იმის კარტი. მაგალითად თქვა ეს ოთხი ხო ამ სამს გაწევთ და ეს სამი რო ეთქვა მაინც ამ სამს გაწევდით. ეს სამი გაწია. ეს ორი თუ ეს ორიო ეს ორი თუ ეს ორიო იტყვით, ეს ორი თუ ეს ორიო იტყვით. იმან თუ გითხრათ ეს ორიო ამას გაწევთ. თუ ეს ორიო მაინც ამას გაწევთ. იმიტომ რომ აი აქ არის მაგის კარტი და მაგიტო. აი მაგალითად ეს ორი გავწევთ ამ ორს, მაინც ამას გაწევთ. ეს თუ ეს რომ თქვას, მაინც ამას გაწევს. ეს რომ თქვა, მაინც ეს რომ თქვას, მაინც ამას გაწევს. და მაგალითად მე ვთქვი ეს. გაწიე და დარჩა ჩემი კარტი. ეს ერთი ფოკუსი. ეხლა მეორე ფოკუსი. აქ უკვე ყველა კარტი გვჭირდება. უკვე ყველა კარტი გვჭირდება აბსოლუტურად. მაპატიეთ, ცოტა ხანში დაგიბრუნდებით. მე დაგიბრუნდით. აქ გვჭირდება უკვე ყველა კარტი, მოიცადეთ გავასწორო, ძალიან დიდი ბოდიში, ძალიან გთხოვთ მაპატიეთ. ეს გავასწორებთ უკვე. აჩეხავთ, მაინც რომ ესეც ჩაწყობილი არ ეგონოს, აჩეხავთ. ან კიდე იმას აჩეხინებთ, მნიშვნელობა არ აქვს. აი, ნებისმიერ კარტს აიღებთ, რა რაოდენობასაც გინდათ, ერთს ესე დადებთ. ერთს ესე დადებთ. ანდაც ბოდიშით ამერია. არ შეხვინებთ და გაუშლით. შენ თვალები უნდა დახუჭო, ანუ რავი, მაინც რო არ დაინახო ესე და უნდა ამოარჩევინო ის კარტი. აი ნებისმიერ უნდა ამოარჩევინო და დაიდოს მე არ დამინახია. ეს კარტი არ ანდაც გავინახავ რა. გვიან აქ. უი, ბოდიშით ხავი ავიღებ. რვიან აკვარი. მიცემთ. ნებისმიერი რაოდენობის კარტს აიღებთ. ერთს ესე დადებთ, მეორეს ესე. ხა როგორ ხდება? ჩვენ ხო ვიცით რომ ეს და ეს კარტი უნდა ჩავადევნოთ აი ამის ანუ ამის ზევით რა. ჩვენ ხო ვიცით რომ ეს კარტი ტუზ გულის ქვევით იქნება. უნდა დავადოთ და ავჩეხოთ. ოღონდ მარტო ერთხელ. კიდე. ეხლა ესე ვაკეთებთ. ტუზ გულის გვერდით არის რვიან აკვარი. აქ არც ერთი კარტი არაა შენი. ვეუბნებით და გავწევთ ამას. აი შენი კარტი არის აი რვიან აგური. და გამოვიდა ფოკუსიც. ნახვამდის, მე კიდე დავდებ ხოლმე ბევრ ფოკუსს. ბაბაი. ნახვამდის, დიდი მადლობა რომ უყურეთ. ნახვამდის.